შემოვგრიალდი ეთერში ვით Toyota Prius-ი, მოგესალმებით, იწყება სურნელოვანი ნიუსი. ამ სუნამოს არ სჭირდება რეკლამა და ლაპარაკი. დღეს უნდა წარმოგიდგინოთ ქურჯიანის ბაკარატი. ეს სუნამო მოუხდება ვერძის ზოდიაქოს, რადგან ვისაც გვერდს ჩაულის, ყველამ რომ შეაქოს. კომპოზიცია იხსნება ჟასმინ-ზაფრანის ნოტებით. გულში ქარვა და ილანგი, შლეიფად კედრის ტოტები. ისე დაგათრობს, მიგიჩვევს, როგორც სატრფოსგან ამბორი. თქვენს გულში შემოიჭრება, გახდება ბატონ-პატრონი. ორივე სქესი მოიხმარს, ორივეს ხიბლავს თანაბრად. თუ ერთს შეიძენ, მეორეც ზედ მიაყოლეთ ანაბრად. რადგან მერწმუნეთ თუ ერთხელ იგრძენ იმისი სურნელი, ვერ შეელევი ვერასდროს, მუდამ იქნები მსურველი. თუმცა რას აღარ გაიგებ? გუნებაა და კაცია. ზოგი ტანსაც კი არ იბანს, ზოგს კი მოდაზე აცვია. ოხრად დახარჯავს ბრენდებში, რად უნდა ისპირაცია. მაგრამ მე უნდა აღვნიშნო, მღვდელი ჭილობში იცნობა. ჩემი სუნამო სურნელი ქუჩის ბოლოშიც იგრძნობა..